მსახიობებმა ვენაცვალე ყველა ძალიან მიყვარს, რომელსაც აფინანსებს ივანიშვილი, მაპატიეთ, თუ არ მიემხრობა, აღარ დააფინანსებს მათ, ბატონი ბიძინა, აქედან მინდა ვკითხო, შეწყვიტავს, რომ მათ დააფინანსებას, და აღარ დააფინანსებს მათ. თქვენ ხო გაფინანსებთ? თქვენ ოჯახს ხო აფინანსებთ, როდესაც ოპოზიცია შეიყავით? ხო და მე ვეკითხე, მე ხო თქვენ წაღან ვეკითხარი. ჯანსუღმა ზუსტად იმ დააფინანსების დროს უთხრა. ხო და ხო შეუწყვეტია მიუხედავად იმ განცხადებებისა. არა, ჯანსუღმა გარდაიცვალა, ჩვენ როგორ დავიტოვეთ? მანამდე ბატონი ჯანსუღი აკრიტიკებდა და ხო შეუწყვეტილა ეს საქმე. არა, და რა თქმა უნდა ალბათ ახლა წარა, მაგრამ სათავეში იყო ივანიშვილი და მე ვფიქრობ, რომ თუ ის წავა და არ იქნება შეწყვეტავს მათ დაფინანსებას. მაინტერესებს, თქვენ არ გაინტერესებს, არ გაქვთ ეს კითხვა, გაქვთ ეს კითხვა. ბუნებრივია გაგიჩნდათ. ანუ რისი თქმა უნდა, იცით, გააგრძელოს მათ დაფინანსება, ვინ უშლის? ვერ მართავს. ხო შეიძლება კარგი კაცი იყო, მაგრამ ცუდი მართველი იყო.